Europa și magali temperaturi s-a dat ischanzre bisem de gzlieri cu imada stormia. Carmam niște lovna da azara la Espaneti scunzuli Maliorca. Daziane bulia electrogadam ce mi boze bidat acceulia heb. Car standardul ma cu imam ramdenime ubani datbora. Italiis, cerdilo etnațel și chit cicloni Pompei am dzinuareps. Ac zlier ma karma da cu imam șenu bebis națili da azien. Sinoptico se bis prognozit ciclonim telscoe ganas gadaulis. Oamini dobam odzdatiata samde adamiani electroenergiis gare și datova cehetsi. Anomaliuri zapkhuli Evropashi nakhet tamta Rukhadzis siujetshi. Randomime dghis tsin evropelebi rekomendatsiebs iqebnen rogor unda gaegrzelebinat usaptkho tskhovreba sitskheshi. Dges kontinentis did natsilshi gadaugeblo tsvims. Mallorcaze chasul turistebs am realobashi moutsiat gaqvizeba. Ძალიან შემეშინდა როცა ხედა ეს, შემდეგ მოვიხედე და ყველაფერი ჰაერში იყო, საშიში საყურებელი იყო. Კუნძულ მალიორკაზე ძლიერმა ქარმა ელექტროგადამცემი ბოძები და ხეები წააქცია. Ძლიერი წვიმის გამო კი რამდენიმე უბანი დაიტბორა. Შტორმის გამო დაიხურა სანაპიროები. ესპანეთის მასშტაბით 24 შიდა ფრენა გადაიდო. Ძლიერი წვიმა და ქარია იტალიის ჩრდილოეთ რეგიონებშიც, განსაკუთრებით რთული მდგომარეობა ლომბარდიაში, გენუასა და ლიგურიაშია. Ძლიერ წვიმასთან ერთად ამ ქალაქებში იმდენად ძლიერი ქარი იყო, რომ შენობები დააზიანა. Ციკლონი პოპია, რომელიც ახლა იტალიაში მძვინვარებს, ჩრდილოეთ ევროპიდან მიდის და სინოპტიკოსები ამბობენ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით გავრცელდება. Ძლიერი ქარი და წვიმა ჩეხეთის სამხრეთ და ჩრდილოეთ აღმოსავლეთ რეგიონებში. ელექტროგადამცემი ბოძების დაზიანების გამო 30.000-მდე ადამიანი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. დაიტბორა სახლები. მექანძრეები მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობდნენ. Ვცდილობთ წაქცეული ხეებისგან გავწმინდოთ ტერიტორიას. საბედნიეროდ ამ ხეების წაქცევით არავინ დაშავებულა. Ძალიან ძლიერი ქარი იყო. Ძლიერი სიტყვა იყო ბავარიაში, სადაც ძლიერი ქარი შედეგად 30 ადამიანი დაშავდა. ისინი კარვებს შლიდნენ, რა დროსაც ძლიერი ქარი ამოვარდა. Შეგახსენებთ, ევროპის კონტინენტს ამ შტორმამდე ძლიერმა სიცხის ტალღამ გადაუარა. მეცნიერების შეფასებით და დასკვნებით, ივლისი პლანეტაზე დღემდე დაფიქსირებული ყველაზე ცხელი თვე იყო.